ხელს არ აწერს თქვენი პარტნიორი? იმალავენ დოკუმენტებს? ეს კორპორატიული საბოტაჟია და თქვენ ის გღუპავთ. როცა ბიზნესი ჩერდება, ძველ ცხენებს პროცესი ჩიხში შეჰყავს. ერთი პარტნიორის ხელმოწერაზე ვარი საკმარისია იმისთვის, რომ ლიკვიდაციის ვადები დაირღვეს, ამან კი შესაძლოა გამოიწვიოს თქვენი აქტივების სამუდამო გაყიდვა. ჩვენ ვიცით, როგორ გამოხვიდეთ ჩიხიდან. ჩვენი გუნდის იურისტები ვქნით ალგორითმს, რომელიც ბლოკავს ნებისმიერ საბოტაჟს. დაგვეკავშირდეთ, ერთად ვიპოვოთ გამოსავალი. ხელს არ აწერს თქვენი პარტნიორი? იმალავენ დოკუმენტებს? ეს კორპორატიული საბოტაჟია და თქვენ ის გღუპავთ. როცა ბიზნესი ჩერდება, ძველ ცხენებს პროცესი ჩიხში შეჰყავს. ერთი პარტნიორის ხელმოწერაზე ვარი საკმარისია იმისთვის, რომ ლიკვიდაციის ვადები დაირღვეს, ამან კი შესაძლოა გამოიწვიოს თქვენი აქტივების სამუდამო გაყიდვა. ჩვენ ვიცით, როგორ გამოხვიდეთ ჩიხიდან. ჩვენი გუნდის იურისტები ვქნით ალგორითმს, რომელიც ბლოკავს ნებისმიერ საბოტაჟს. დაგვეკავშირდეთ, ერთად ვიპოვოთ გამოსავალი.